მინდა რომ თქვენი ქალიშვილი შევირთო ცოლად. თუ რა თქმა უნდა თქვენც თანახმა იქნებით. ეჰე, უპასუხე ახლა. მე არ ვარ თანახმა. ხო გამაძრო ნასკი ფეხზე რა მიქნებ. სამ სურვილს ბარგომიცვლად არ გამოკრები. სამ სურვილს დიდი სიამოვნებით. ჯინი! გისმენთ, ბრძანებელო. აუსრულე სამი სურვილი. ჯობადაია. ჯინი! ჯინი, ჩემი პირველი სურვილია პირველი ღამე სასწაული და დავიწყარი მქონდეს. რაზეა საუბარი? ამას კი არა, მე მქონდეს მეთქი, მე. მერე მაღაზია დამოკიდებული, მაგით ჩემოდაია, მაგაზე. კარგი, მაშინ მეორე სურვილი მინდა. მინდა რომ არასოდეს დავბერდე და სულ ესეთი ლამაზი ვიყო. მაგი მართლა კაი სურვილია ჩემოდაია. მაგ სურვილი მეც მომწონს. შენ თუ გინდა რომ სულ იყო ლამაზი, ესე იგი სულ იქნები ახალგაზრდა, ესე იგი სულ მოგინდება სექსი და მაგას ახლა მე რომ ვაკვირდები, ე 19 წელიწადში იქნება ჩემი გასაკეთებელი. მაშინ თანახმა ვარ? თანახმა ხარ? ამას ჩემი თვალები ვერ უყურებს, რა შემიძლია კაცო. წამოდი ერთი ცივ წყალს შემიცხავ სახეზე, შენ აქაური ხო ხარ? თუ თანახმა ხარ, მაშინ გართობა მიბრძანებია. ბაჯაღლოა. ცეკვა! გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.